ვის ეშინია თქვენი და რატომ? მოდით ამ თემაზე გავაკეთოთ ბნელი გრიმუარის დასტით ტაროს საჯარო გაშლა სამ ვარიანტად. თითოეულ ვარიანტში ამოვიღებ ორ არკანს. პირველი არკანი ეს იქნება შეკითხვაზე პასუხი ვის ეშინია თქვენი, ხოლო მეორე არკანი გვიპასუხებს შეკითხვაზე რატომ ეშინია თქვენი ამ ადამიანს. როგორც უკვე აღვნიშნე, გვექნება ტრადიციულად სამი ვარიანტი. ენერგობალანსისთვის ჩემი თხოვნა იქნება გამოიწეროთ ჩემი გვერდი, ჩემი პროფილი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, რათა არ გამოგრჩეთ შემდგომი განახლებები. ამასთან მოიწონოთ, დაალაიქოთ, გააზიაროთ ვიდეო ჩართვა, ხოლო რეზონირების შემთხვევაში გამიზიაროთ თქვენი ინსაიტები, თქვენი შთაბეჭდილებები და თქვენი ხედვები გაჟღერებულ ტაროს პასუხებთან დაკავშირებით. და მოდით ნახოთ უკვე სამ ვარიანტად წარმოდგენილ თემაზე რას გვიპასუხებს ტარო. პირველი ვარიანტი, ვის ეშინია თქვენი? რატომ ეშინია თქვენი? მეორე ვარიანტი, ვის ეშინია თქვენი? რატომ ეშინია, რა განაპირობებს ამ ადამიანის შიშს? და მესამე ვარიანტი, ვის ეშინია თქვენი და რატომ ეშინია თქვენი? ტაროს პასუხებს დავიწყებ პირველი ვარიანტით ტრადიციულად. გავასწორებ არკანებს, რომ კარგად გამოჩნდეს არკანები. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო და აერჩიოთ თქვენი ვარიანტი, ან თუ რამდენიმე ადამიანზე გაქვთ ეჭვი, შეგიძლიათ თითოეულ ვარიანტში ჩაიფიქროთ თითო ადამიანი და ნახოთ რამდენად მოვა ეს პასუხები თქვენთან ახლოს, რამდენად რეზონირდება. და დავიწყოთ პირველი ვარიანტით. ვის ეშინია თქვენი? რატომ ეშინია თქვენი? პირველი ვარიანტის ჩაფიქრებულ პერსონაჟში ამოდის საკმაოდ ცეცხლოვანი, ამბიციური ადამიანი, რომელსაც უყვარს კონკურენციაში ჩაბმა, უყვარს გაჯიბრება, უყვარს ლიდერობა, პირველობა, ძალიან მოსწონს, როდესაც ყოველთვის გაყავს თავისი, როდესაც ჩანს საზოგადოებაში, როდესაც პირველია, ლიდერია, ბოსია. არ აქვს მნიშვნელობა ცხოვრებისეულ სფეროს და ასპარეს. ყველგან და ყველაფერში ეს ადამიანი არის ამბიციური, საკმაოდ ეგოცენტრული, პირველობის მოყვარული და საკმაოდ ჯიბრიანიც. რისი ეშინია, რატომ ეშინია თქვენი? ეშინია იმ რესურსების დაკარგვის, იმ მდგომარეობის დაკარგვის, რომელიც თქვენთან გასაზიარებელი აქვს. ან შესაძლებელია ეს შეეხებოდეს ისეთ რესურსს, ისეთ პოზიციას, ისეთ მდგომარეობას, რომლის მიმართაც თქვენც გაქვთ ინტერესი და ამ ადამიანსაც. არის რაღაცა საერთო გასაზიარებელი. არის რაღაც, რაც თქვენთან მიმართებაში ამ ადამიანს კონკურენციის, გაჯიბრების მდგომარეობაში აგდებს. შესაბამისად, მას ეშინია თქვენთან დამარცხების და იმ რესურსის დაკარგვის, რომელიც მას მიაჩნია თავისად. ეს შეიძლება იყოს პოზიცია სამსახურში, ეს შეიძლება იყოს მდგომარეობა ოჯახში, ეს შეიძლება იყოს რაღაცა კონკრეტული მატერიალური რესურსიც. შესაბამისად, ამ რესურსის დაკარგვის, გაკოტრების, გაღატაკების, რაღაცა მინუსში წასვლის ძალიან დიდი შიში აქვს ამ ადამიანს, იმიტომ რომ თქვენში ხედავს იმ ძალას, იმ უნარებს, რომელიც მას ერთგვარ აზარტშიც აგდებს და ამავდროულად შიშსაც უჩენს შინაგანად ღრმად გულში. შეიძლება არ ამჟღავნებდეს
თავის შიშებს და კარგად ფუთავდეს, მალავდეს ამ თავის შინაგან მღელვარებას, მაგრამ ეს ნამდვილად ასეა. ეშინია იმ რესურსის დაკარგვისა, რომელიც მას სტატუს, პოზიციას, მატერიალურ მდგომარეობას წაართმევს და აკარგვინებს. ასეთი გახდათ პირველი ვარიანტი, ჩემო მეგობრებო. დამიწერეთ, რამდენად მოვიდა ეს პასუხები თქვენთან ახლოს, რამდენად რეზონირდა. და მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. ვის ეშინია თქვენი? რატომ ეშინია თქვენი? მეორე ვარიანტში ამოდის ადამიანი, რომელსაც უყვარს კულისებს მიღმა მოქმედება, შეფარვით მოქმედება, აქვს ბევრი საიდუმლო ცხოვრებაში, ან ბევრი დაფარული მხარე, არ უყვარს საკუთარი თავის აფიშირება. ბევრი ჩონჩხი კარადაში, ხო არსებობს ესეთი გამოთქმა, აი ამ კატეგორიის ადამიანებს მიეკუთვნება ეს პიროვნება. უფრო ქალური ენერგიები ამოდის აქ, მდედრული ენერგიები, შესაბამისად, არა ყველასთვის, თუმცა დიდწილად შესაძლებელია ჩაფიქრებული პიროვნება იყოს უფრო მეტად ქალი პერსონა, ვიდრე მამაკაცი. ამავდროულად, შესაძლებელია ეს პიროვნება დაინტერესებული იყოს თავისი ხასიათიდან და ბუნებიდან გამომდინარე ეზოთერიკით, მაგიით, შეიძლება თვითონ აპრაქტიკებდეს რაღაც კონკრეტულ მაგიურ ეზოთერულ მიმდინარეობებში იყოს მეტნაკლებად ჩახედული, ან თუ თვითონ არა, მაშინ უყვარდეს ამ ცოდნით ამ ცოდნის მქონე ადამიანებთან კომუნიკაცია, ურთიერთობა. ამ ადამიანს ეშინია თქვენი, იმიტომ რომ მას აშინებს თქვენი არაპროგნოზირებადი ბუნება. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ერთი შეხედვით ეს ადამიანი ქურუმი ქალის არქეტიპში ამოდის, ხო? ერთი შეხედვით საკმაოდ მაგიური პერსონაა, ჭყალებში მაგიური, ვინაიდან ის, ვინც დაინტერესებულია ეზოთერიკით და უსმენს სხვადასხვა სწავლებებს თუ ერთგვარად, ასე ვთქვათ, ტაროლოგებს, ეზოთერიკებს, ასტროლოგებს, გურუებს და ასე შემდეგ, აღნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მკაფიოდ არის გარკვეული ამ თემებში, იმიტომ რომ დღევანდელ ქაოსურ ცხოვრებაში შეიძლება ადამიანმა ძალიან ბევრი მოისმინო, მაგრამ ეს მოსმენილი ვერ მოინელო ინფორმაციულად და პირიქით მოიწამლო ამ ყველაფრით. ამიტომ მე უფრო მგონია, რომ ეს პიროვნება მოწამლულია ამ ყველაფრით და ეს ცოდნა თუ ეს გაცნობიერებები თუ ეს მიდრეკილებები მას დიდად ვერაფერში ვერ ეხმარება, იმიტომ რომ თქვენ მის თვალში ხართ ამოუცნობი, არაპროგნოზირებადი ადამიანი, თავისუფლების მოყვარი ადამიანი, რომლის წაკითხვაც, რომლის ქმედებების შემდგომი ნაბიჯების გაშიფრვა, პროგნოზირება შეუძლებელია. შესაბამისად, მას ძალიან აშინებს თქვენი ხასიათის ეს ბუნება, ეს სახასიათო შტრიხები. შესაბამისად, თუ მოვიდა ეს აღწერა დახასიათება და ტაროს პასუხი თქვენთან ახლოს, თქვენ შეგიძლიათ თამამად დარწმუნდეთ საკუთარ თავში, შესაძლებლობებში და მთავარი კოზირი თქვენი, ასე ვთქვათ, ამ ადამიანთან მიმართებაში არის სწორედ თქვენი ხასიათის, თქვენი შემდგომი ნაბიჯების არაპროგნოზირებადობა, ამიტომ გააგრძელეთ ამ მიმართულებით ქმედებები და ეს ადამიანი თქვენ ვერ მოგერევათ პირიქით. ყოველთვის იქნება შიშის და დამარცხებულის პოზიციაში. აი ესეთი გახდათ მეორე ვარიანტი ჩემოძვირფასო მეგობრებო და მოდით ვნახოთ ბოლო მესამე ვარიანტი. ვის ეშინია თქვენი? რატომ ეშინია? აქ ამოდის მესამე ვარიანტში უფრო ისეთი საკმაოდ დამიწებული, სტაბილური ადამიანი, მიწიერ მატერიალურ ყოფიერებაზე ორიენტირებული ადამიანი, რომელიც არის ძალიან ისეთი
სტაბილური, ყოფითი, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც მიუყვება თავის ცხოვრების გზას, თავის ყოველდღიურობას და ძირითადად უფრო ჩაფლულია მატერიალური საზრუნავში და ცხოვრების მატერიალური მხარეების მოგვარებაში, ასე ვთქვათ. რუტინული ტიპაჟია, მოდი ასე ვიტყვი, სტაბილური, შეიძლება ეს იყოს ისეთი ადამიანი, რომელიც საკმაოდ ზანტია, ნელია თავის ქმედებებში, თავის გადაწყვეტილებებში, უფრო მიწიერ, მყარ, მატერიალურ ფინანსურ მხარეებზე ორიენტირებულ ადამიანს ვხედავთ აქ, რომელიც სტაბილურ ცხოვრების ეტაპს გადის ამჟამად. ან ზოგადად შეიძლება ის უბრალოდ ასეთი ტიპაჟია. რატომ ეშინია თქვენი? ეშინია თქვენი შინაგანი სიბრძნის. თქვენი შინაგანი შორსმჭვრეტელობის, ისეთი უნარების, რომელიც ესე ერთბაშად არ მოდის ადამიანთან, ესე არ ისწავლება არც სკოლაში, არც უნივერსიტეტში. ეს ან გაქვს ადამიანს, ან არა. ეს არის რაღაც თანდაყოლილი შინაგანი სიბრძნე, რომელიც ყველა ადამიანს არ გააჩნია. ეშინია თქვენი შინაგანი სინათლის. თქვენ მასზე ბევრად აღმადებული ხართ გონებრივად, ინტელექტუალურად. ამიტომ მისთვის თქვენი დანახვა, თქვენი გაგება, თქვენი აღქმა ძალიან რთულია. მის მყარ პრაგმატულ გონებას ეს არ შეუძლია. ეს მის ძალებს, მის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს, მის ხედვას აღემატება. ის თქვენ ვერ გხედავთ. მაგრამ შეიძლება გრძნობდეს, რომ თქვენ მასზე ბევრად მეტი ხართ. ბევრად ძლიერი ხართ. თქვენ არ გეშინიათ მარტოობის. თქვენ არ გეშინიათ საკუთარ თავთან დარჩენის. თქვენ საკუთარ თავთანაც ძალიან კომფორტულად გრძნობთ თავს. ასეთი ადამიანები ზოგადად ეშინიათ. შესაბამისად, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნებაც არის ერთი ჩვეულებრივი ყოფითი ადამიანი, რომელსაც თქვენი შინაგანი სიბრძნის არ ესმით და ზოგადად რისიც არ ესმით, იმის ეშინიათ, ხომ და ერიდებიან. აი ესეთი გახდათ მესამე ვარიანტი, ჩემო მეგობრებო. დამიწერეთ თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი ხედვები, ინსაიტები ტაროს პასუხებთან დაკავშირებით. ხოლო ვისაც გსურთ ჩემთან პირადი კონსულტაციის გავლა, ამასთან დაკავშირებით უკვე შეგიძლიათ მომწეროთ Instagram-ის ან Facebook-ის მესენჯერში. დროებით შეხვედრამდე.